გამარჯობა, მინდა მივესალმო ჩემს გამომწერებს და დღევანდელი ვიდეო ბლოგით მინდა რომ შემოგიერთდეთ. დღეს დღევანდელ საკითხზე ჩვენ გამოვიდათ ძალიან მნიშვნელოვან თემას, მოგეხსენებათ რომ მოვლენები იცვლება ძალიან სწრაფად და ფაქტიურად ეს პოლიტიკური პროცესი პირდაპირ გადაბმულია ქართველი ერის მშვიდობასა და კეთილდღეობას. კეთილდღეობა ახლა ცოტა ძალიან გაბუქებული სიტყვაა, იმიტომ რომ არ ამგონია მე ქართველი ერი თავის თავზე კეთილდღეობას გრძნობდეს ამ თავრობების ხელში, მაგრამ ხო არსებობს რაღაცა წარმოდგენები მშვიდობაზე, ხო არსებობს ზოგადი შეხედულება ან ადამიანებმა, რომლებმაც გავიდნენ ნახეს მსოფლიოს სხვადასხვა ერები და ხალხები როგორ ცხოვრობენ. მიდრეკილება აქ ადამიანს ესეთი, რომ ადამიანს კარგისკენ წავიდეს და არა ცუდისკენ, ახლა თუ ცუდი არა აგონებით ადამიანი. როცა ერთ და სახელმწიფოს ეხება საქმე, მაშინ ყოველთვის გვიჩნდება ჩვენ იმის სურვილი, რომ ვიყოთ უკეთესები, თუ არა ამ შემთხვევაში რატო უნდა გამოიხარდეს ნებისმიერი წარმატება, ხო? ბუნებრივი მოვლენა და ახლა სიტყვა მინდა ამითი რა. ამ პოლიტიკურმა პროცესებმა თანდათან ცხადყო ის, რაც ამდენი ხნის მანძილზე შეფარული, რაღაცნაირად გადაფარული, გალამაზებული, გალესილი იყო. და ნუ ძნობენ ის ადამიანები, ვინც ძალაუფლებაში იმყოფებიან და ესენი არ არიან მარტო ხელისუფლების წარმომადგენლები რა. ეს ადამიანები არიან ინსტანციებში განთავსებული მედროვეები, რომლებიც უკვე წლების მანძილზეა ქართულ ერს და ქართულ საზოგადოებას თავზე აზიან და პატრავენ როგორც ყასაბები. ხო, ესეთი ინსტანციებია საპატრიარქო მაგალითად და იქ თავმოყრილი იუდას დაჯგუფება, რომელმაც ციანიდის კლანის სკანდალი ჩაიდინა, რომელიც სიძუაში, მრუშობაში, კოლაბორაციაში ხელისუფლებასთან გარიგებული მონობაში ამყოფებს ქართველ ერს და ქართულ საზოგადოებას და ძალიან ბევრი მიმართულებებია, ვთქვათ, ისეთი, რომელიც ვთქვათ, პირდაპირ ხელისუფლებაზე არ არის მიჯაჭვული, მაგრამ ფინანსდება ხელისუფლებიდან. ხა ქართველი ერის, ქართველი ხალხის გამოყენება რომ მიდის, ეხა მაგაზე ლაპარაკი არ მინდა, არ მსურს. იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ, თუ ვინმე რამე შეძლო, ყველამ ჩათვალა, რომ უნდა მოაჯდეს ამ სალაპავს. მაგრამ არის ასეთი რეალური მდგომარეობა, ნუ გესმით ახლა თქვენ, რომ ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი საზოგადოების დაუფლების ინტერესი ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, არა მარტო თუ რაღამ მანდა მაინც კიდე მეზობლებს, აგერა ოკეანის გადაღმიდან ამერიკას ჩვენთან კი არა ჩინეთის მიმართულებით აქ და ეგეთ შორეულ აღმოსავლეთში ინტერესები და ახლა რატო გაგუკვირდება თუ მაგალითად საქართველოს მიმართულებით ექნებოდა ინტერესები, ხო? ნორმალური გააზრება არის ეს ჩვენი პოზიციიდან, მაგრამ ზოგადად იმათი გადმოსახედიდან რა უნდა ჩვენ ქვეყანაში, ესე შეგვიძლია დავსვათ ეს კითხვა ისეთი ლეგიტიმურებით, როგორც მაგალითად რუსეთის ფედერაცია შეიძლება შეეკითხო. მაგრამ ნუ არ დიდი სახელმწიფოა და იმას აქ მისი ინტერესი. რა არის ძი შესწავლილია ჩვენი საზოგადოების ყველა შრე, ყველა ფენა და იციან ჩვენი ემოციური განწყობები, ჩვენი ნეგატიური თუ პოზიტიური მხარე ერის, როგორც ერის დამოკიდებულება ცალკეულ საკითხებთან, როგორც შიდა ისე მსოფლმხედველობითი ფორმა ეს. რა კურსით იყურება ქართველი ერი, რაზე აქ მაგას? აგრესიაც და სენტიმენტები და თუნდაც რაზე აქ აი მაგალითად თანაგრძნობის უნარის გამოვლენა, ეს ყველაფერი არის ძალიან კარგად გათვლილი და შესწავლილი. მაინც ნუ როგორც გინდათ ისე დაგვით, სახელმწიფო არა გვაქვს, მაგრამ ერი ხო გვაქვს, ერი ხო ვართ, რაღაცა ეს გენოკოდი ხო გვიდებს ჩვენი. ხო და ყველა ეთნიკურ ადამიანს თუ მისი მენტალური მდგომარეობა შექმნილია, ჩამოყალიბებულია იმ საზოგადოებაში, სადაც ეს ერი არსებობს, ხო? იქ არსებობს მენტალიტეტი, ეროვნული მენტალიტეტი, ამას ქვია ეროვნული ცნობიერება, რომელიც სამწუხაროდ თურმე ჩვენმა პრემიერმა არიცის. პრემიერად დანიშნულმა ადამიანმა, ხო და ნუ იმის თქმა მინდა, რომ რა არის ცი ეძებენ ეს დიდი ორგანიზმები, ასე დავარქვათ რა, გინდა ის რუსეთის ფედერაცია დაარყი და გინდა ის ამერიკა დაარყი რა. მოგესალმებით ყველას, ჩემო კარგებო, ყველას მივესალმები აქედან. უბრალოდ მე ჯერ დავამთავრებ ჩემ მონოლოგს და მე შევეცდები რომ უპასუხო თქვენ შეკითხვებს რა. და ნუ ეს დიდი
სახელმწიფოები გინდა ამერიკა, გინდა რუსეთი, თუნდაც პატარა რა, რომლებსაც აქვს გეოპოლიტიკური გავლენის ამბიციები და რომლებსაც აქვს ძირითადად ატომური იარაღი, ვისაც აქვს მნიშვნელობა არ აქვს ის რაზმის აქვს, ხო? იმას ყოველთვის აქვს გლობალური ინტერესები და გეოპოლიტიკური ინტერესები რა. გამომდინარე აქედან ახლა ჩვენს გაღატაკებულ ცნობიერება წაშლილ პირდაპირ ვიტყვი ეროვნული ინტერესებით არ აღზრდილ თაობაში. ხო, ძალიან მარტივია მათთვის მოძებნონ თავისი იდეოლოგიის და თავისი არსის დამაგვარი ქმნილებები. იმგენს ადამიანებს ვერ დაუძახებ, იმიტომ რომ ადამიანმა შინაგანი ბუნებით, ცუდად, ავათუ კარგად, მაინც იცის რა არის, რა არის შავი მხარე და რა არის თეთრი მხარე და როდესაც გადადიხარ იმ საზღვარს, რასაც შენი ერის ღალატი ქვია, სხვა ერზე სულის მიყიდვა ქვია, სხვა ერის ინტერესების გატარება ქვია შენ სახელმწიფოში, თავისთავად ამას დიდი ეროვნული ცნობიერებით აღზრდა არ უნდა, ეს არის ღალატი. შეიძლება სამშობლოს ღალატის, ან ერის ღალატის არაქვე ცნობიერ ფაზაში შეიძლება რომელიმე ქვეყნის გამოცდილმა სპეცსამსახურმა პროვოკაციით, ან ტყუილით, ან იმით ნებისმიერი პატიოსანი მოქალაქე ჩააგდოს. ეს მათ მოქმედების სტილია, ეს ბერკეტია ნებისმიერ დაზვერვის სამსახურის, მაგრამ სხვა მომენტია, როდესაც იქ მოქალაქე ცნობიერებითად მიდის და ხდება ვიღაცის მულა. და ყველაზე მძიმე და ყველაზე რთული ის არის, რომ აი თუ განვიხილავთ ახლა ჩვენ ამ პროცესებს, ნუ ახლა მიმიდის ჩვეულებრივი ხელისუფლების გადანაწილება, უნდა შევეგუოთ იმ აზრს, რომ არა აქ საქართველოში დღევანდელი არჩევნები, როგორც წინანდელი და ამის წინანდელი, არ გამოხატავს ის ქართველი ერის ნებას და ერი თუ ამ ყველაფერში უყურებს საშველს, იმიტომ რომ პოლიტიკური ტრიბუნებად ქცეულმა ტელევიზიებმა გადაწყვიტეს ასე, რომ აი ეხლა და დგება და ძალაუფლების გადაცემა სხვანაირი ფორმით არ მოხდება და ამითი ხალხს ეშველება, ეს არის კიდევ ერთი ღრმა სიცრუე გამოთაყვანების, ერის გამოთაყვანების და იმის დაჯერების კიდევ ერთი ბერკეტი, რაც აქამდე ყოფილა. აქ არაფერი არ ხდება ახალი რა. ანუ ახლა ხდება საქართველოს სახელის რომელიმე პოლიტიკურ ორგანიზმზე მიკერძოება, რომ შემდეგ პროცესები გაგრძელდეს უბრალოდ იმ სტილში და დავიწყოთ და გავხდეთ ჩვენ მომსწრენი პოლიტიკური შურისძიებებისა და ხალხს და ერს და საზოგადოებას არაფერი უკეთესი არ დაემართოს. ჯერ რაზია საუბარი, დაკვირდით ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს, იქნება ეს ხაზარაძეები, ქართული ოცნება, გახარიები, ვინ არიან ესენი, რა არის მათი გენერირების მთავარი წერტილი, საიდან მოდიან ისინი? ისინი მოდიან ცუდიდან, კარგიდან არაფრიდან არ მოდიან რა. ან ერთმანეთის ამონარწყევში გაზრდილი პოლიტიკური ქმნილებები არიან, რომლებიც არასოდეს საზოგადოების და ხალხის გვერდზე არ იდგნენ, სად იდგნენ? აბა, რომელსაც დისიდენციური წარსული, რომელი მჯდარა იდეების გულისთვის ციხეში, რომელი ყოფილა ინდონის პოლიტიკური აქტივისტი, რომ თავი დაედოს ქვეყნისა და ერის წინაშე, არა? ესენი ერთმანეთს ციხეში უშვებენ, იმიტომ რომ მოიშორონ ერთმანეთი მხოლოდ პოლიტიკური ავანტიურების გულისთვის და მეტისთვის არაფრისთვის, ხალხო. ჩვეულებრივი მილიონერები არიან საქართველოს ქვეყნის, ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ამათ აქვთ კოლოსალური ქონება და ქონება შეძენილია ისეთ მყარ უძრავ სუბსიდიებში, როგორიც არის მაგალითად რომში ლამის ისტორიული შენობები, რომელიც რომ ნებისმიერ დროს გაიყიდება და ნუ ისტორიული შენობები, იმას კი არ ვამბობ მე, რომ უნდა ვიღაცამ კოლიზიონ მიიყიდოს, არა, საბაზრო ეკონომიკად და ღირებულებად შეფასებული ისეთი შენობები, რომლების გაყიდვა შეიძლებოდა და რომლებიც იყიდეს. და ნებისმიერ დროს ის რომ გაიყიდოს, ის იყიდება ორმაგ და სამმაგ ფასად, იმიტომ რომ უძრავ ქონებას ევროპაში მითუმეტეს ისტორიულს და ცოტა პრეისტორიულს, ხო? პრეისტორიულს ამას ფიგურული გაგებით ვამბობ, ოქროზე მეტი ფასი აქვს. ამიტომ ფული, რომელიც გაიტანა ნაციონალურმა მოძრაობამ საქართველოდან არჩევნების წინადღეებში, ამ ფულით იქნა შეძენილი უძრავი ქონება. და იმ ქონებას ყავს პატრონი და ეგა მიხელ სააკაშვილი. ვიღაცას მოსწონს, არ მოსწონს, ფაქტი ფაქტია და ესეთია და ამაზე არ არ ჩატარებულა გამოძიება და ამაზე არავის არ უთქვია, გმადლობთ ყურადღებისთვის, ვინც იწერს ჩემარხს.
და არ ჩატარდება ამაზე სრულუფლებიანი გამოძიება, იმიტომ რომ დღეს დღევანდელ ხელისუფლებას მე პირდაპირ ვიტყვი, რომ თავისი სიუხეშით, უსამართლობით, ინდეფერენტულობით და ცინიზმით დღევანდელმა ხელისუფლებამ გადაასწრო მიხეილ სააკაშვილის რეჟიმს. უფრო საზიზღარია, პირდაპირ გეტყვით რა, თუ ის ადამიანებს ბრუტალურად კლავდა ქუჩაში, ან კლავდა უსამართლობით, ესენი უარესაკეთებენ. იმიტომ რომ უსამართლობაში ადამიანის აყოლა და თანამონაწილეობა უფრო დიდი დანაშაულია. ის კლავდა პირდაპირ გასროლით, ეს კლავს მწვალებლური სიკვდილით. და ევროპული კონვენციის მიხედვით რო აიღოთ და გადაშალოთ თქვენ სამართალ კოდექსთან წიგნი, ნახავთ რომ ადამიანის მკვლელობა წამებით არის ორმაგად და სამმაგად მძიმე დანაშაული, ვიდრე ადამიანის მკვლელობა პირდაპირ ბრუტალურად თუნდაც იარაღი. ამიტომ შეიძლება ხა უხეში შედარება კი გამომივიდა, მაგრამ ეს არის ფაქტი. ხელისუფლება გადასულია აი ესეთი, როგორ გითხრათ, თავისთვით დამკვიდრებისთვის და ახლა ამ წინა პროცესებზე ესენი ერთმანეთს ებრძვიან ყველაზე დიდი პროვოკაციული ელემენტებით საზოგადოებას. საზოგადოება შორის არ ნაწილდება, რა თქმა უნდა, ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ეს საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც შერჩა საქართველოს ქმედით უნარიან საზოგადოებად, აი იმიტომ მოგახსენებათ, თქვენ არიან პატიმრები, რომლებსაც არ აქვთ ხმის მიცემის უფლება, არიან ჩვენს ერში ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ სრულწლოვნების ვადა, რომ იქ მისცენ 2.800.000 კაცი გამდევნილია და საერთოდ წართმეული აქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება და ძალიან ბევრი კონსორციუმია, რომელიც არ მივა არჩევნებზე და მესმის მათი თავიდან ბოლომდე და ვინ რჩება, არის ადამიანები, რომლებზეც ხდება სოციალური ზეგავლენა, არიან სახელმწიფოს ქოელემენტების წარმომადგენლების სიკის თანამშრომლები, თუ ამეშენ მეშენ სამსახური მოგეცი და მოიყვანე შენი ცოლი, შენი ქმარი, შენი ბიძაშვილი, რომ ხმამომცე თუ არა, ხო შენ ამ სამსახურს დაკარგავ, თანამდებობის პირები, რომლებსაც აწყობთ იყოფნა, იმიტომ რომ ხელფას იღებენ და რომ შეიცვალონ ხელისუფლება, იქ ძალიან ბევრი შრი არის სოციოლოგიურად, რომელიც საკულევია თვითონ რა გჭირს. ეს არის ჩვეულებრივი, დღეს ჩვენი სახელმწიფოებრივი ორგანიზმი არის მატლად ქმნილი ხე, რომელიც აუცილებლად ჩამოტყდება ნებისმიერი გარემო პირობების ცვლილების შემთხვევაში. ხდება, ხო გინახიათ, აი მაგალითად ქუჩაში ხე რო ვარდება და ეცემა. არა და შეხედავ რო გარიდან ჯამრთელია, მაგრამ რა ხდა, უცებ გატყდა და მოტყდა. იმიტომ რომ ვერ გაუძლო, იმიტომ რომ შინაგანი მისი მდგომარეობა არ არის ჯამრთელი. და გადატყდა და ვერ გაუძლო პროცესებს და ჩავარდა. ახლა როგორ უნდა იყოს სიჯამრთელი, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელი ობრაიანი ფარულ შეხვედრაზე უძახის ვიღაც ბოდბელ ეპისკოპოს იაკობას ყანდურს რა პირდაპირ ასე ვიტყვი. და საზოგადოებას ამ შეხვედრაზე წვდომა არა აქვს, ინფორმაციას ვერ იღებს. Ну, ჟურნალისტები მოგწონთ, არ მოგწონთ, როგორც ინფორმაციის გამცველებლები არიან, რა თქმა უნდა, ისინი არ არიან დაშვებული ამ სხდომაზე და მაპატიეთ და ვიღაცა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი შემიყავდა მისი ამუნება, რა ქვია, მე მას სხვა სახეს ვერ დავარქვი. თვითწოდებულები ამათ, იმიტომ რომ ესეთი ორგანიზაციები წარმოშვა დემოკრატიისა და თავისუფლების სახელით. ჩვენმა სტრატეგიულმა ძმამ, აი ჩემი ფუჩუ ჩემია, ამის სიამოვნება, იმის სიამოვნება, რაც ჩვენთვის არა ტრადიციული იყო გონებრივად და საზოგადოებრივად, მე იმას არ ვამბობ, რომ ქართველი ერი არა ტოლერანტი. ქართველი ერი ტოლერანტი უარ ყოფილიყო საქართველოში პირველ ბალერონს, რომელიც ცნობილი არატრადიციული მიმდინარეობის ადამიანი იყო, ღირსეულად არ დააფასებდა. მაგრამ ტოლერანტიზმი ჩვენ ერში რეალურად და გენეტიკურად აღიქმება სხვანაირად რა. თუ შენ ხარ შენი მოთხოვნილებების, გრძნობების, განსხვავებული ქნილებების ტიპი, იყავი შენ ლოგინში და ნუ გადამაბარებ თავზე. და დღეს აი ეს პროცესი გახდა ძალიან ცუდად გენერირებული ჩვენერში, აქედან იწყება და აქ მთავრდება ყველაფერი და სამწუხარო არის ის, რომ დღევანდელი ხელისუფლება მიუხედავად იმისა, რომ 800 ბავშვი ყდება გაეროს მონაცემებით, ჩიმშილით ბატონებო, გამოდის და იძახის, რომ ჩვენერში უმთავრესი თემა ყოფილა ეს ახალზე კასპში, რომ აი ბრძანოს თურმე ეს არატრადიციულ პირთა ქორწინება. გაოცებული ვარ ნამდვილი გითხრათ რა. ამაზე საერთოდ საუბარიც არ უნდა იყოს. ჩვენ მეზობელ ქვეყნებში აი აიღეთ მაგალითად აზერბაიჯანის საერთოდ, ნუ ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ამაზე ღმამაღლა ღიად ვერ ილაპარაკებ რა. შეხედეთ აზერბაიჯანს,
მარტო ნავთობს უნდა აბრალებთ იქ ავროპას, რომ ნავთობი აქვს და მაგრები არიან. რამდენი თავით მაღლა იმყოფება საქართველოს მისი სახელმწიფოებრიობა. გადაჭრა მისი ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, გადაჭრა ყარაბახთან მიმართებაში. როგორ გადაჭრა? იმიტომ რომ გეგმას ომიერი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე, ეროვნულად შეკრული და სამეზობლოში თურქეთთან სწორი ალიანსის მქონე სახელმწიფო. ეს ამ სახელმწიფოს სიმაღლეზე მეტყველებს. შენ მოგწონს, არ მოგწონს, შენ უნდა გქონდეს რეალური ანალიზის უნარი, თუ არა მე შეიძლება ბევრი რამე არ მომწონს. და არ მომწონს ის მაგალითად ამ სახელმწიფომ ლამის აგერ ჩიჩხიტურის ციხე რო წაიღო იმ დავით გარეჩი. და ხმას არ იღებენ ეგ ყანდური. ახლა იცით რა არის სულამ შეკითხვას, რაზე შეხვდა ეს ყანდურა იაკობა? მაინტერესებს ძალიან, უნდა დავსვა ეს შეკითხვა. ობრაიანს რა განსახილველი თემები იყო ობრაიანთან და როდის მერე გახდა ობრაიანი იმხელა მართლმადებელი ქრისტიანი, რომ რამე უფლის ისეთი საიდუმლო უნდა აღვლენილიყო, რომ ერის უკან ამის ლაპარაკი შეიძლებოდა. ჩამოთხდა. აი ხე, რომელზეც გელაპარაკებით, მატლია შემძვრალი სახელმწიფოებრივ ფესვში და ინგრევა უკვე ეს ხე რა. საქართველოს სახელად როგორც სახელმწიფო არსებობას წვეთს. აი ეს არის ეს ანალიზი, ეს მეტი არაფერი არ ხდება. ახლა რომ მიხვიდე ქართველი კაცი არჩევნებზე და უნდა მიხვიდე, მე ვფიქრობ და მაგას განმარტავ, რატო უნდა მიხვიდე იქ და ვისთვის უნდა მიხვიდე რა. და რომ მიხვიდე და მისცე, რას შეცვლი შენ მიცემული ხმა? და ვის უნდა მიცე ხმა? ვინ არის დღეს იმ ოქტაგონზე ისეთი, რომლის არჩევაც ქართულ ინტერესთა სახელმწიფოს უშველეს? დამისახელეთ ერთი ადამიანი. დაჯგუფებები არ მინდა ხა კონკრეტულად შევიდე, მაგრამ წარმოიდგინეთ რა როგორი რაღაცაა. თქვენ აი ნებისმიერ თქვენგანს, რომელსაც გაქვთ უბრალოდ იმის სურვილი, მოდი რა აქაურობა შევცვლი, მოდი რაღაცას გავაკეთე. როგორც კი შენ პოლიტიკურ სუბიექტად ან სურვილის მქონე პირად დაგაფიქსირებს დღევანდელი ხელისუფლება ან დაგაფიქსირებდა იმ წუთას შენ მოგახრჩობდა. მოგახრჩობდა რა, ან ციხეში გაგიშვებდა, ან დაგიჭერდა, ან პრობლემაში გიქმნიდა, ან ოჯახს დაგიქცევდა იმ გაგებით, რომ ან შენ ცოლს, ან შენ შვილს, ან შენ თვითონ ისეთ რაღაცას გიხიმანდრებდა, რომ გაგტეხავდა, მორალურად დაქცემდა და გაგანადგურებდა. ან ემიგრაციაში გაგაგდებდა პოლიტიკურ დევნილად, მაგრამ შენ იმ მიზანს, რომ შენ იქ შეგექნა პოლიტიკური პარტია და თავისუფალ თამაში წამოგეწყო ეროვნული ინტერესებისთვის, შენ ამის უფლებას არავინ არ მოგცემდა. ამიტომ გამოდის რა, გამოდის ის რეალობა, რომ იმ ოქტაგონზე, რასაც დღეს პოლიტიკური პარტიები ქვია, არიან მხოლოდ ის ადამიანები, რომლებსაც მისცეს უფლება ამ მეფეთა თამაშებში მონაწილეობის. და შენ არჩევანი იმაში კი არ გიხდება, ცუცა და ვარესას შორის დილემა გააკეთო, არა. შენ არჩევანი გიხდება უდიდეს ბოროტება შორის. ბოროტება თუ ბოროტება, არანაირი უფრო უკეთესი თუ უფრო კარგი, მეუახშეს ხაზარაძე, მეუახშეს შორის და ოლიგარქ ივანიშვილი შორის გიხდება არჩევანის გაკეთება. და ოლიგარქმა რა იქნა და მეუახშე რას გიზამს? ეს ალეკოელისაშვილები, ანადოლიძეები, ესენი. ესენი კარგია საზოგადოება მასე დაჯგუფული რო დაინახა ეს უსუფაშვილები ესენი. ესენი ყოველთვის ერთი გუნდი იყვნენ და მათ აქვს ერთი სუსწრაფვა და ერთი უნარი და ერთი ხასიათი ერის ძარცვის და მამაძაღლობის. მე ახლა ძალიან ბევრ თამაშს უყურებ და თავი თუ ვინმე ჯერა ამათი მომხიმარი სახეების. აი მაგალითად ანანდოლიძე, რომელიც ხაზარაძეს ყავს მშვიდობის მტრედად გამოყვანილი, ხო? და მისი თანაპარტიელი იდეოლოგის თინახიდაშელის ქმარი უსუფაშვილი, რომელიც გვერდზე ყავს დასმული. აი გეკითხებით მე, ამდენი ხანი ვიძახი, რომ ანადოლიძე იყო თინახიდაშელის მოადგილე 2016 წელს, სადაც მოხდა ბავშვების გადატყუება, ამ ბავშვების წამება არნახული მეთოდებით, ამდანაშაულის დამალვა, ვიდეოები წარმოადგენი ამას. ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში, ნებისმიერი პირი, რომელსაც ამაში ბრალი დაედებოდა, 1000 განმარტებას გააკეთებდა საზოგადოების წინაშე. დღეს გამოდის და ლაპარაკობს იმაზე, ამერიკაში დედამისი როგორ იყო წასული ემიგრანტად და რამდენი იწვალა და რა ცუდია ემიგრანტობა, როცა თვითონ შე დედა არღნიანო, აი აქეთა როგორ გაგინო, უბრალოდ არ მინდა რომ შევიგინო. არა მაქვს სურვილი იმისი რომ დედა გაგინო, თუ რა განა არ ახარ საგინებელი. შენ არც დაგისნი რატო არ ვარ ხარ, არც შვილად, არც დედად, არც ცოლად. საერთოდ ადამიანად და როცა შენ ეს პოსტულატები გაქვს რომ შენ არ ვარ ხარ, შენ პოლიტიკოსად როგორ შედგები? ამდენს გიძახით და ამდენი ფაქტი დავდევი.
პოლიტიკური დევნილი გავხდი საფრანგეთმა მაგიარა პოლიტიკურ დევნილად. თქვენგან ვარ პოლიტიკური დევნილი. ბიჭო, რუსეთში ხო არა ვარ, ამის დეტავატირე. ევროპაში ვარ, ევროპის ცენტრში, საფრანგეთში ნაღიარები ვარ. ნაღიარები პოლიტიკური დევნილი თვით გამოცხადებული კი არა ვარ, შედეტატირებულო. და ერთი განცხადება ვერავინ ვერ ქნა, არა, ჩვენ შვაში არა ვართ. ესე იგი, ესენი პირდაპირ რასაც აკეთებენ, მე ბრალს ვდებ ამათ და უყენებ ამ მტკიცებულებს. ესენი თავს ამაში დამნაშავე ცნობენ რეალურად. და საზოგადოების წინაშე ასახსენი და განსამარტებელი არაფერი არა. და ლაპარაკობს იმაზე, იქ დედამისი ამერიკაში როგორ წავიდა დედაშენი ამერიკაში. ერთ ბაშად ისეთი მდინარე გადალახა მექსიკიდან, აი ასე ნიანგები როცუ რავდნენ და მკერდი ამოწია წინ და ბალიში ჩაიდო საშაში და გაცურა მეორე მხარეს თუ რა გააკეთა. ვიზით წადი შედედაატირებულო. ჩვეულებრივ თვითფრინავიდან თბილისიდან დასვი პირდაპირ რეისით დაჯექი ამერიკაში. იმიტომ რომ კოლაბორაციაში იყავი იქ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, იმ ხელისუფლების ინტერესს ატარებდი საქართველოსში, იყავი მათი წარმომადგენელი ჩვენს ქვეყანაში, უგროვებდი ინფორმაციას, მერე როდესაც ჩვენ არ დაგჭირდა და იმათმა ვეღარ გამოგიყენეს წადი და რუსეთში ეკარი და 2008 წლის ომში ჩადენილი ვითომ ქართველი ჯარისკაცების დანაშაულის შესახებ უგროვებდი რუსებს ინფორმაციას, რომ ჰააგაში დაგედო ჩვენი ერის და ჩვენი ხალხის წინააღმდეგ. და მერე აი ესეთი თავდაცვის სამინისტროს, თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყავი. და დღეს ხაზარაძეს თანახარ. კრიმინალი ბავშვების წამების დამფარველი. თინა ხიდაშელის საცვლის გოგონა. სადაც თქვენ არჩე, აი ახლა ვცდილობ რომ არ გაუბრაზდე, მაგრამ როგორ არ გაუბრაზდე ამის დედაოთი? როგორ არ მქონდეს ამაზე რეაქცია? როგორ არ მქონდეს? იცით რა გააკეთა? კარები მოგვიხურა, ცხვერწი ნამდანაშაულზე რომ მივედით იქ და სალაპარაკებით. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ამ ადამიანების ხელში ძალაუფლება რას ნიშნავს? ესენი არიან მოღალატეობრივი ჯგუფი, იქ ვიღაცა გიორგი მოლოდინი ყავდა, ომიდან გაქცეული ჟურნალისტი. მერე აი ყველაფერს უატრიალებ და მეჩეთებს რო ხსნიდნენ თავდაცვის სამინისტროში. ეს ანადოლიძე და სასტავი მისი. გაოცებული ვიყავი ადამიანებო, რა ებს კადრულობდნენ ესენი? და ამათ უნდათ ხელისუფლება დღეს, კაცო. მარტივ ამდენი გამომწერი მყავს და ვლაპარაკობ თქვენს წინაში ამას, რა. ერთადერთი რა განცხადებას გააკეთა თინა ხიდაშელმა, ესა დავით ნემსაძეო ავანტყოფია და მაგის შეკითხვებს არ უპასუხობდა. მე ვარ სრულიად ჯანმრთელი ადამიანი და მე ამის დოკუმენტი შემიძლია წარმოვადგინო აქედან. აი ისეთი სამედიცინო უწყებების არა საქართველოში როა. იმ სახელმწიფო სამედიცინო დოკუმენტაცია წარმოადგენს სრულიად ჯან თუმი ამაზე მაგ საერთო თავის სამართლებელი. და იმაზე გამოვიდნენ და იმაზე იმართონ თავი რა ჯართან გააკეთეს, რა ხალხთან გააკეთეს, კაცო. ესენი ასეთი ჩამპლები და მამაძაღლები. აქ აი ელისაშვილზე არაფერს არ ვამბობ, ეს არის ადამიანი რომელი როგორი არ უნდა იყოს კაცი. პოლიტიკოსი კი არა, კაცი როგორი არ უნდა იყოს. საკუთარი გადაფურთხებული როგორ უნდა არ უნდა ალოკო. კაცმა რომელმაც მეუახშე და ნაზირალა და ქვეყნის მოღალატე და ქართველი კაცების სახლის გამყიდველი უძახა ხაზარაძეს მივიდა და აი ის აღლოკა და დააკურდით დღეს რა ხდება. ხაზარაძე კი არ იმართლებს თავს ბაზარში რომ ტრიკოს იყიდი ამის დედავატირო რა. და გამყიდველი რომ თავს არ ივარს, გინდა აიღებ, გინდა არა რა. ეს ვინც იყიდის და ჩაიცმევს? აი ელისაშვილი ზუსტად ეს უნიფხო დედაკაცი, ამისულელი დედავატირო. და ეს უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში. კარგი, რამდენი დასაქმებულიც აყავს ხაზარაძეს, იმის დედიკო, მამიკო, ბიძიკო მისცემს ხმას, რომ მისი შვილი არ გამოუგდონ მისი ბანკიდან. გასაგებია. სანამ ის ბანკი თვითონ ადამიანს აღსარ წაართმევს. მაგრამ რამდენია ასეთი? აი რა მოიტანა ცუდმა პოლიტიკამ მეუახშეების და სისხლის მწოველების გასა, სად არის ეროვნული ბანკი? ეროვნული ბანკის სტანდარტს რატო არ ადგენს ქვეყანაში? იმიტომ რომ ეროვნული ბანკი არის ბიძინა ივანიშვილის საკუთრება. და გადმოვინაცვლეთ, აკეთ რა გააკეთა ბიძინა ივანიშვილის პირადმა ბანკმა ქართულ, გახდა ეროვნული ბანკი. და ეროვნული ბანკი გახდა ბიძინა ივანიშვილის ქართულ. ეს ტიპები, ვინც პლასტიკური ბარათების მეჭდავება თყავდა დასმული, დღეს ან თავდაცვის მინისტრია, ან შინაგან საქმეთა მინისტრია, ან რა კატეგორიით, ბიჭო, რა ლოგიკით ამის დედავატირებ? რაღაცა ელემენტარული განათლება ხო უნდა კონდეს შინაგან საქმეთა მინისტრად მუშაობს დღეს კაცი, რომელიც მანამდე უშიშროების მინისტრი იყო, გომელაური.
Da, ეკითხებიან შენ რომ დაგასაკუთრებს სანქციონ, მეო საქართველოს გულიზაო. ლოგიკა გა ეს არის აბსკერი. აი ხეს უფრო მეტი ხმა აქვს ახალ დავაკუნე ვიდრე ამათ. აი შეხედეთ კაცო რაებს იძახიან ერთმანეთს ეს ჩემი განცხადებები ხო არა იცი ხეში რო ყავთ ეხლა. იმანარ თქვა ყასაბი რო ყავდა ის გოგაშვილი ივანიშვილსო ყავდა გომელაურიო რო მერცხლის ბუდები ჩამოეყარა იმის სახლზე. აი ასეთი კაცი გვიზის დღეს გულიზა ამის გულიზა იმის გულიზა და რეალურ მდგომარეობაში მივდივართ სადა ამგენის მართლა გულიზა ამგენის გულიზა დედავატირი. ძიმე აი უმძიმესი სოციალური პოლიტიკური მდგომარეობაა ჩვენ ქვეყანაში შექმნილი. და იქ ახლა უშიშროების მინისტრად დასვეს ვიღაცა ლილუაშვილი, ისევე იმ პლასტიკური ბარათების ბეჭდავი ნომერი 2. და ქვეყნის უსაფრთხოება და უშიშროება არის ჩაძირული. როგორ კიდე უბრუნდები თემას? რა უნდა საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენელს? არ ვიცი მე წმინდა სინოდი თუ რას უძახიან თავისთავად, იმის წმინდა არაფერი არ არის. თუ იმეს ალბე წმინდა არის, მე ამას რა უფლება მაქვს ჯერ როგორც კაცმა ეს უარყო, მაგრამ გულახდილად ვამბობ თუ ვინმე სადმე წმინდა შეიძლება რომელიმე გამოქვაბულში ბერი ლოცულობს წმინდა და ინახავს თავის თავს. მე ღმერთთან მომწეს იმის ილუზია რომ ესეთი ხალხი არ არსებობს საქართველოში. კიდე მაგენზე ვგავართ რაღაცა, მაგრამ ამასთან სიწმინდეს რა კავშირი აქვს? ჯერ იყო და ღვინო მიიდო პირზე და დათვრა და იქიდან იგინა და იფურთხა მარაზმი რაღაცა სისაძაგლე ჩაიდინა და გააკეთა. მერე გამოვიდა და 1000 სულელებს ვერ გაიგებ თუ პოლიტიკოსია, თუ ხუდელთ მთავარია, თუ სინოდის წარმომადგენელი. ანტიპატია და ანტისახე ქრისტიანული მართლმადიდებლური მორალის. ხან აგინებს, ხან ლანძღავს. მე გეტყვით, აგერ რა მოხდა კაც? მე მქონდა ამაზე სრული ინფორმაცია, რომ საბჭოთა კავშირის უშიშროების სამსახურის კაგებეს სერიოზული კადრები იჯდნენ კავშირზე აი ამ ტიპთან. ნუ თვითონ ერთ-ერთი წარმომადგენელი და მხედრიონელი იყო და ეს იაკობა, ეს არის ძალიან გათახსირებული ტიპი და დღეს ახლა მიდის და ვაჭრობს ქართულ ოცნებასთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ჩვენ გვიკავია ხელში საზოგადოების განწყობები, ჩვენ უნდა გველაპარაკოთ. თუ თქვენ გაქვთ ქართულ ოცნებასთან პრობლემა, იქნება ჩვენ მიმართოთ მიმართულება ისე როგორც საჭირო იყოს. და რაც იყო რეალობა 90-იან წლებში, რამაც ზუიად გამსახურდიას რეჟიმს მოუღო ბოლო და დაარტყა და ნადა დალოცეს ის კიტოვანი სისხლის მსმელი და ჯაბა იოსელი, ანალოგიური მომენტი ხდება დღეს ძალაუფლება მაქვს, დინდა იყიდო ძალაუფლება, უნდა დამელაპარაკო მე. და ეს არის საპატრიარქოს წარმომადგენელი ზუსტად იმ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მაგრამ ის კი არ იცის ამ ბრიყვმა და ამ ბრიყვიშვილი, მაგრამ ნებისმიერი ინფორმაცია ამ საპატრიარქოს მიერ ჩადენილი წოდების იქნება ეს მამათმავლობა, გახრწნილება, არჩავალ სიღრმისეულ წოდებებში. კიდე რაები აქვს ამაზე ტომები როდებს, ხო? ერთი უშიშროების სამინისტროში რო იყო, ერთი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში მიდიოდა. და ნებისმიერ დროს თუ ესენი არ დაემორჩილებიან ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკურ ნარატივს, ეს ინფორმაცია გამოვა გარეთ. და ისედაც არ აგაქვთ ხალხში დიდი ავტორიტეტი და რა ავტორიტეტი გექნებათ, მე თუ გიფიქრიათ მაგაზე. ასე მუშაობს ეს უცხება. ასე მუშაობდა რუსული КГБ, ასე მუშაობს რუსული ФСБ და ასე იქნება, მაგრამ როცა საზოგადოებას და მის უსაფრთხოებას არიცავს ეროვნული უშიშროების სამსახური და როდესაც ბანკირები ხდებიან ქვეყანაში უშიშროების სამსახურის წარმომადგენლები. აი ეს ხდება მაშინ. ეს არის ძალიან ძიმე რეალობა. უკაცრავად ერთი კომენტარი გააკეთა. არ გინდა რა ყველას ლანძღვა, თორე დენაცვალე ბევრ სიმართლეს ამბობ. ეს ალტინფოს დროშა უყან ტრაკი დააყენე რა. პირდაპირ გეტყვი და იცი რას გეტყვი მაგ უშიშროების ნარატივით, არ ვიცი ხა. სიმართლეს რო ვამბობ, შენგანავი ღო ნებართ რა უნდა თქვა? ეს მორგოში არისო შენი პოლიტიკური პარტიის ლიდერი საკუთარი ნათლი მირონი რო გაყიდა? სანდრო ბრიგაძე რო გაყიდა და კვანტი რო გაუდო იქ იმაში, თუ რაღა იქნება მასწავლოთ, იქნება ისიც მითხრათ, რომ ირმაინაშვილი არის უპატიოსნესი პოლიტიკურად ღირსეული ადამიანი და თარხალმოურავი. აი ამის თქმა მინდა რა, ესეთი ტიპები, ეს ვითომ ნახევრად ალტინფოები, ჯერ რამდენი ელემენტი შექმნეს პოლიტიკური მართლობის.
და რამდენი ქუეშელონი შექმნეს და რამდენი სახე გამოაგდეს, რომელიც ქართული ოცნების ჩვეულებრივი ხელის ბიჭები არის. ეს ალტიმფოდა. რა ის ერთნაბიჯს გადადგამდა? ერთნაბიჯს გადადგამდა? ვერავინ ვერ გადადგამდა ნაბიჯს. აი გეუბნები თუ ეს უშიშროებასთან შეთანხმებული არ ყოფილი. ყველას ვიცნობ ამათ. და ამათთვის მიუღებელი როდის მე ხდები, იცი, როდესაც ამათ პოლიტიკაში არ ერთვე. აი მაგალითად ეს მორგოშია დაჩოკილი მეხოცებოდა, რომ ისი პოლიტიკური ჯგუფის წევრი გამხდარიყავ. ბიჭო, თუ არ უნდა ევროპა რას დარბის აქ? რას მოყავს ეს მისი ცოლშვილი და აგულაობს ხანიმაში, ხანიმაში, ხანიმაში. თუ ასე ცუდია, ბიძია, წადი ეგერ და პოტიომკინის სოფელში გაისეირნი რა. რომელი ეროვნული მაგია? ჯერ იმ კაცის დედა შევეც, ვინც არ უნდა იყოს, ამ მნიშვნელობა არ აქვს რა, რომელიც ერთლარად ქართულ მიწებს იყიდის რა. 2008 წელში საქართველოს მიწებს რო კარგავდა, პირდაპირ ვიტყვი ამას რა. ვლადიმერა ჩაჩიბაიამ გავარდა და ერთლარად მიხეილ სააშკაშვილმა უყიდა მიწები და ერთლარად კოჯორტაბახმელაში რამდენი მილიონი ხის დღეს ის ტერიტორია არ ვიცი. როგორ შეიძლება ერთლარად ქართული მიწა იყიდო რა? დღეს აი ეს ნაძირალა ჯერ პარლამენტში ყავდა ქართულ ოცნებას, მერე ირაკლი ღარიბაშვილის მრჩევლად ყავდა, დღეს კიდე სერიოზულ თანამდებობაზეა გაკაჩული. რა მნიშვნელობა აქვს მიშასთან იქნები თუ ბიზნესთან? თავარია შენ საქმე აკეთო, კაცო. ხელისუფლებების საქმე აკეთო, საკუთარი სამშობლოდი იუაჭრო და ერთლარად მოგასხვისებენ მიწას. არანაირი პრობლემა არ არის რა. ესა ჩემო კარგო, აქ ყველას ნუ აგინებ და კი არა, ვისაც ეკუთვნის, კი ზუსტად ესეა, ვისაც ეკუთვნის ყველას ვაგინებ, ჩემო ჯიგარო. აი ამის თქმა მინდა მე. კიდე თავს ვიკავებ ეხლა. ერთლარად რო გაიქცა მორგოშე და მცხეთაში იყიდა, გადმოიფორმა ერთლარად მიწები. მიდი ერთი ხო პატიოსანი კაცი ხარ. რამდენი ვეტერანი ვიცი, რამდენი მეომარი ვიცი, რამდენი ვაჟკაცი ვიცი, რო უცხკაროთაა დარჩენილი და ყველას უნდა საკარმიდა მომიწები. რომელი ადგება და რომელი იყიდის ერთლარად მიწას? ერთლარად კი არა და შესაბამის ღირებულებაში რომელი იყიდის, რომ საკარმიდა მომშეიქროს? ვინა ეს ალტიმფო? მე არ ვიცი კაცო, მე ერთი რაღაცა ვიცი. არც ერთი მადგანი არა, არ ჯარში ნაყოფი, არც საბრძოლო მოქმედებებში აქვს მონაწილეობა მიღებული. ყოველთვის ვიღა დედამისის ტრაქში იმალებოდნენ, ეხლა გამოჩნდნენ პოლიტიკოსებად და ეხლა გახდნენ ირმა ინაშვილის და იმის დავით არხალმოურავის ტრაგიფხანიები. ან ეგენი ვინ არის? ჯერ კაცი რო საკუთარ თავს ისე გააკადნიერებ, შემოკარგებო რო საკუთარი თავი ხატზე და დახატო ბიჭო. აი ხატზე რო გამოხატო შენი თავი, რადონის დაცემული უნდა იყოს სულიერ? მე არ ვიცი, ეს ნებისმიერის გადაწყვეტილება იქ რო მიხვალთ ვის მიცემთ ხმას, მაგრამ როცა მეკითხებით მე ვის მივცე ხმა, მე კიდე ერთხელ გეუბნებით თქვენ. არჩევნებზე უნდა მიხვიდე ყველა, გადახაზო და არავის არ უნდა მისცე ხმა. რატო? იმიტომ რომ ესა დიდი თამაში. თქვენ ამ თამაში მოგატყუებენ. საქართველოს რაც ეშველება, ჩემო კარგებო, საქართველოს ეშველება ტოტალური სოციალური რევოლუცია, რომელიც მოიტანს ტოტალურ გრევას ამ ნარკომანების პირველ რიგში, ამ ოლიგარქების და ამ მეუახშეების შექმნილი ბაბილონის. ეგა ბაბილონის 64 შექმნილი ბრჭყალებში, ფიგურალურად ვამბობ ამას, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ესეთი ფარაონები ცხოვრობენ კარგად. შე დამთავრდა იმის იქეთ არის ტოტალური მონობა. აი ეს სკლაური დამოკიდებულება ტელერს გაანადგურებს და მოსპობს. ჩემი თხოვნა იქნება, წადით არჩევნებზე, გადახაზეთ ყველა. დააწერეთ ზედ რაც გინდა საპროტესტოდ, თუ თქვენ სახელს ვერ აწერთ, ჩემი სახელი მომიცია, მაგის ნება რომ ჩემი სახელი დააწეროთ იმ ბიულეტენს, რომ გადახაზავთ ყველას. მაგათი სუ ყველაფერი რა. თუ არა მაშინ გააკეთეთ არჩევანი აგერ მე იმის შორის, რა ქვია, ბიძინა ივანიშვილის შორის და გააკეთეთ არჩევანი ხაზარაძეს შორის. გააკეთეთ არჩევანი ხაზარაძეს შორის და გააკეთეთ არჩევანი გახარიას შორის. იქ არის ხო გახარია? რამის გამკეთებელი რო ყოფილიყო ეს უსინდისო ღორი? დღეს რო გვარწმუნებს იმას, რომ რამის გამკეთებელი პრემიერ-მინისტრი იყო ტიპი.
პრემიერ მინისტრი იყო ტიპი და პანკისის ხეობაში ძალოვან უცხებებს თავზე დაამხვეს ყველაფერი, დააწესები და რეაქცია არ ქონდა. მე იმას ვარ ვამბობ, რომ მაგენი მაგის ღირსი არ იყვნენ. იყვნენ კი არა და ნებისმიერ ადგილზე იმხელა კაცობა, ვაშკაცობა და იმხელა წინააღმდეგობის უნარი რო გაგვაჩნდეს, რაც პანკისელ ქართველებს გააჩნია. ჩვენ როგორც წერი დღეს ასე ჩმორში არ მეცხოვრები. მაგრამ მაგის დედავატირე, რისი სახელმწიფო ხარ შენ? როცა შენი მოქალაქე თავზე გამხობს, გაწვავს ყველაფერს. და შენ ამას სამართლებრივ შეფასებას ვერ აძლევ? მაგრამ სინამდვილე რა იყო, იცი? კონფლიქტი შეეშინდა. და როგორი კონფლიქტი შეიძლება გამოწვეულიყო, იცი? ძალიან ძიმე და ვინ იყო ამის მაპროვოცირებელი, იცი? ქართული ოცნება. და საიდან დაწყებული იყო ამის, იცით? იმითი რომ ხელისუფლება რომოდის მანდამაინც სისხლირო უნდა დაყაროს პანკისის ხეობაში. და მაჩალიკაშვილიშვილის ამბავი ავიღოთ, რომელიც აი ამ ხელისუფლებას ისე ადევს კისერზე, როგორც ის საცოდავი პატარა ბავშვის რაფალიანცის, რომელიც გამოუძიებელია დღემდე და საზოგადოება ამაზე პასუხს ელოდება. სულ ფეხებზე მკიდია, მე ვიღაცას იმ მაჩალიკაშვილის მამა მოწონს თუ არ მოწონს თუ ნაცების ტრაქშია თუ იმის იმაში. პირველ რიგში ის არის შვილკვდარი მამა. მეორე და მეასე რიგში შეიძლება იმას კონდეს სხვა პოლიტიკური პოზიციები, მაგრამ ბიჭო, შენ ხო უკეთესი ხარ მიხეილ სააკაშვილზე მაგის დედავადი. როგორ უნდა შეუვარდე უდანაშაულო კაც სახში, უკლაშვილი ლოგინში და ახალო ასე თავში ტყვია და მე მიცვალებულს ხელში ჩაუდო ხელყუმბა რა, ხელყუმბა რა ქონდა და ჩვენ დავასწარეთ. ამას ვლაპარაკობ, გული მткиვა და მიტო ვლაპარაკობ რა. გული მткиვა და მიტო ვლაპარაკობ, ამას თორე მე შემიძლია საერთოდ ამის შესახებ არაფერი არ ვილაპარაკო. მაგრამ გამომდინარე აქედან მე ევროპაში არ წამოვსულვარ, იმიტომ რომ ფული მეშოვა, ორი სახლი მეყიდა. და ასე შემდეგ, როგორც დევს აქ თავისი ბრუტალური მიზნე. სოციალური მე აქ მაიძულეს წამოსვლა. და ის, ვინც მაიძულა წამოსვლა, დღეს დემოკრატიის სახით ლაპარაკობს საქართველოში. ბიჭო, ვაცხადებ გახსნილს აგერა, ხო არსებობს ეს სივრცეები? აგერა ხართ თქვენ, ამდენი 1000 ადამიანი მიყურებს რა. ვაცხადებ, ოფიციალურად ვაცხადებ, რომ ჩაერთოს ანადოლიძე, ჩაერთოს თინახიდაშელი, ჩაერთოს დავით უსუფაშვილი. და გაბედონ და გამიციონ ოპონირება. რისი კრაკი აქვთ? ჩაერთოს ქართული ოცნება. ჩაერთოს ნებისმიერი ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენელი. თუ გინდა ეს თქვენი ყველი მოიყვანეთ, დასვით. ლიდერად რო ყავთ. ჩაერთოს გახარია. აქ დავიდებ იმ დოკუმენტაციას, რაც ორგანიზაციული წესით მე ამდენი ხნის განმავლობაზე განმავლობაში ვიმუშავე. დავიდებ ამ დოკუმენტაციას და აი ესე თქვენს თვალწინ ამოვიღებ შვა ადგილიდან, ზედა ადგილიდან, ქვედა ადგილიდან. და რა შემხვდება, იცი? თუ ადამიანის წამება, თუ ჯარისკაცის წამება, თუ ვიღაცის დაჩაგვრა, თუ კორუფცია, თუ ფულის მოტეხვა, ყველაფერზე რაც შემეძლო რეაქციას ვაძლევთ. სადიყავი, სადიყავი, დედი თქვენის უკანალში ვიყავი რა. ორი სამი კაცის მეტი რომ მოვიხედავდი, ჩემს უკან არისო ქვეყნის ინტერესისთვის. და ძლიერ დამხარეს რამდენიც გინდათ იმდენი იდეკი. იქ ვიყავ, მე რა შემეძლო ჩემი გასაკეთებელი გავაკეთე. ვაკეთებ კიდევაც. თქვენ სადიყავით, ბიჭო? კარტოფილში და ლობიოში გინდათ რომ გაიყიდოთ და გაყიდოთ ეს ქვეყანა? და მე რა სიზამთ, ისა დაურეკავთ ვინმეს და აუ წამიყვანეთ და ანუ ესე ქენით, ანუ აღონ ამ ქვეყნიდან წავიდე და რაც გინდა ის იყოს. ეს არის უბედურება. არ ვიცი შეხედეთ თუ არ შეხედეთ, თუ მიაქციეთ თუ იმას კენით ყურადღება. იცით ქართულ ოცნებას ვინ აყავს კონგლომერატად და მომრჩევლები ის? არ იცით?
ჩინეთის მოქალაქეები ხავს ხალხო. მე ხო ვიძახოდი ამას, რომ ეს დედაატირებულები ჩინეთთან ტრაკის თამაში რო დაიწეს, იქ ხარიბაშვილი რო გაიქცა, არც კი შეხვდა ეს ძიმპინი ჩინეთის მთავარ პრეზიდენტი ვინც არის. იმიტომ რომ არ თვლის ჩვენ ერთი სოფელი ყავს რაღაცა ყველაზე მცირე რიცხოვანი ჩინეთში. და ეს ძიმპინის მართლა ბიძინძინი, აგერ ჩვენი ბიძ მართლა ბიძინძინი. ჩამოათრია ეს ჩინეთის მოქალაქე, მისცა საქართველოს მოქალაქეობა. დაასახლა და დღეს გადაცმული აქვთ ბიძინა ივანიშვილის მაიკები და ხმას აძლევენ მის ქართულ ოცნებას. ჩინეთში ყოველთვის იმარჯვებს სი ძიმპინი. კომუნისტური პარტია უბერავს იქ, მე არ ვედრები ჩინეთს, არ ვადარებ ჩვენ ქვეყანას და არც მაგათ ცნობიერებას არ ვადარებ. ჩინეთში ძალიან ბრუტალურია სახელმწიფო მიდგომები, კორუფციასთან და დახვრეტაა და აი და წავიდა და მორჩა. მაგრამ ბიჭო, რა ის არის ჩინეთში და ჩვენთან რისთვის მოიყვანეთ ეს ადამიანები? 2,800,000 ქართველის ადგილი რო შეაფსო? გავიგე ეს მასაჟისტებად იმათ რო ჩამოიყვანეთ, რა სპირდებით ამ ქართველებს? გენეტიკურად ახლო ხალხია, სარწმუნოებრივად ახლო ხალხია, შრომის მოყვარე ხალხი არის გეთანხმებით, მაგრამ რა მოყვება ამას ხანგრძლივობაში? ეს არ არის ჩვენ გენთან, ჩვენ რასასთან შერწყმული საზოგადოება. და თქვენ არ გიკავიათ ის კანონი, რომელიც თქვენ სახელმწიფოებრივად მოგცემთ იმის უფლებას, დაიჭიროთ რა ამ ხელა მიგრაციის შედეგად მოტანილი უბედურება. გადათყდებით დედაგეტირება. თქვენ კი არ არა ძლიერ ევროპულ ქვეყნებს უჭერს ინტერნაციონალური საზოგადოების დაკავება ხელში. რამდენ ერთზე უნდა ვილაპარაკო არჩევნებს? მარ რა ის არჩევნები, რისი არჩევნები, ვის გონიათ რო არჩევნები იქნება? ქართველ ერთს ეშველება მხოლოდ და მხოლოდ ერთი გამოსავლით ხალხო. პირდაპირ ბრუტალურად ქუჩაში გამოსვლით, კიდე ერთხელ ვამბობ ამას. და ტოტალურად უნდა დაინგრეს ეს სისტემა. უნდა დაინგრეს. ქართული ოცნება უნდა დამთავრდეს. უნდა მოხდეს ყველა ამ პოლიტიკური ლიდერის ღორიშვილების ძირითადი ქონების კონფისკაცია. მე არ ვამბობ იმას, რომ სახლიდან გამოყაროთ რა ვიღაცის ცოლშვილი, მაგრამ ის ქონება, რომელიც ერისკისერზია შეძენილი ქვეყნის გარეთ, ქვეყნის შიგნით. ღარიბაშვილმა რომ მისცოს ტყეები გაუბორმა იქ. საპატრიარქოს რომ საპატრიარქოს პრესამსახურის უფროსის ანდრია ჯაღმაიძის შვილის სახელზე გადაფორმებულია სახელმწიფო კონება. სახელმწიფო კონებაში რა გულისხმობ, ვიცი, ერმა რო საპატრიარქოს გადასცა ის სახელმწიფოა. ქართველი ერის სახელმწიფო მოიცავს მის რელიგიას და მის სულიერ მდგომარეობას, ესა ერთი სინთეზი. მე ამას უძახე სახელმწიფოს და არა იმას მადამაის ბიძინა ივანიშვილი რო დაჯდა იქ. და ყველაფრის უფროსი არა, სახელმწიფოში შედის ეს ყველაფერი. ფართო მცნებაა ეს. რესპუბლიკური მართლობა უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში. რესპუბლიკური სახელმწიფო გვინდა ჩვენ. რესპუბლიკა რა არის? რომაული სიტყვა და ყველა საქმეს ნიშნავს. თუ შენი საქმე არა, თუ შენი საქმე არა. აბა ვისი საქმე არის ჩემ ქვეყანაში, რა ხდება კაცო? უნდა დამთავრდეს რუსიზის სასამართლო სისტემა, უნდა დამთავრდეს ესეთი გარწმული და გადაგوارებული სისტემა. მაპატიეთ რა, ვერავის ვერ ჩაქრთავთ დღეს მაგ მონოლოგის რეჟიმი. დიდ ბოდიშს ვიხდი თქვენთან, თორე ვერ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ჯიგრიანი ქართველია და ბევრს უნდა დღეს ამ თემაზე დალაპარაკო. ერთადერთი თხოვნა მაქვს იმისი, რომ გავრცელოთ ეს ვიდეო ბლოგი და გამოიწეროთ ეს არხები, რასაც უყურებთ. მნიშვნელოვანია ეს საკითხი. აქმე პირადი ხარჯებით ბოდიშიდან ამდვილად ვერ მიცემ თავს იმის უფლებას, რომ ავდგე და იმას ხნა რა ქვია, დავარ რეკლამები გავაკეთო ამ გამოსვლებს. ვისაც უნდა, ვისაც მოხდება, სადაც მომცემს ალგორითმი იმის საშუალებას, მივაწოდო ეს, ამიტომ მოიწონეთ და გამოიწერეთ ეს არხები. მე მხოლოდ ამის თქმა მინდა, მეტის არაფერს. ძალიან ბევრი რაღაცის შედარების საშუალება, ვერავინ ვერ მეტყვის იმას, რომ არ ვიცი.
მე ვიცი ჩემი ქვეყნის დამყარებული მდგომარეობა, მე ვიცი მისი ისტორია და მე ვიცი დემოკრატიული სახელმწიფოები როგორ მიდია და როგორ მიყავთ მისი საზოგადოებები. რა არის თუნდაც ნეგატიური ან რა არის თუნდაც დადებითი მხარე ამ ყველაფრის. და ამ პროცესების ნაზავზე მე ხო არ ვამბობ იმას, რომ მანდამაინც მე მაქვს სწორი აზრი, მაგრამ მე მაქვს სწორი შეხედულება ამ ნაზავების შესახებ. Всё, ამის თქმა მინდა მე არ ვერევი კონკრეტულად რაღაცა ისეთ საკითხებთან მიმართებაში, რომ ერთი ადამიანის გონებით გადაწყდეს, რომ ქართველმა ერმა უნდა დაიბრუნოს რეფერენდუმის უფლება, რომ გადაწყვიტოს რეფერენდუმი და ესა თუ ის მნიშვნელოვანი საკითხი. არ შეიძლება ობრაიანის კაბინეტში ვიღაცა ყანდურმა გადაწყვიტოს ყველაფერი. მე ყანდური ვარ, მე ეკლესიის მართველი ვარ, მე ისა ვარ, მე ივანიშვილის კარიდან ვარ და ქართველი ერთ დღეს ასე უნდა და ასე გაკეთება. აი ესე იქნება. აა როგორც თქვენ გინდათ, ისე არ უნდა იყოს. უნდა იყოს ისე, როგორც საზოგადოების უმრავლესობას უნდა. ეს არის დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპი, თუ რა თქმა უნდა დემოკრატიის შინაარსი და არსი არ შეგიცვლიათ და არ მიგიკერძოებიათ, ისე როგორც თქვენ გინდათ ეს. კაცო, მე თუ მინდა ჩემ სახელმწიფოში გამომდინარე ჩემი ერის ეროვნული ინტერესებიდან, იმ პოლიტიკურ პარტიას გავაუქმებ და უკრძალავ მოღვაწეობის უფლებას. ასე მოხდა ეს ამერიკაში. როდესაც ჩათვალეს, რომ კომუნისტური პარტია მათი ეროვნული ინტერესებისთვის და საზოგადოებისთვის იყო, საერთოდ გააუქმეს, თორემ ამერიკაში კომუნისტურ იდეოლოგიას ყავდა ძალიან ბევრი მიმდევარი. და იმდენად ბევრი მიმდევარი ყავდა, შეეშინდათ კომუნისტური პარტიის ეგზისტენციალიზმის. და როდესაც მე ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, ესენი სულს მაძრობენ წლებია რა. რატო უნდა მქონდეს იმის სურვილი, რომ დემოკრატიის შირმის ქვეშ შევინახო ეს ორი წურბელა სუბიექტი? უნდა იყოს საზოგადო და სახალხო აქტივობის უნარი და გამოსვლის საშუალება, გამოვიდეს და საზოგადოება მოიწვიოს სახალხო კრება, დასვა საკითხი ამა თუ იმ მნიშვნელოვანი თემის შესახებ და ერმა გამოგამოავლინოს აქტივობა. ასე ხდება ეს. რომშიც კი ჰქონდათ ფორუმი, სახალხო ფორუმი და სახალხო კრება და რამდენი დემოკრატია. საიდან მოდის აბა დემოკრატია, თუ არა ლათინური სამყარობა, თუ არა ბერძნული სამყარობა? ამდენი ისტორიკოსი ყავს, ამდენი განათლებული ადამიანი ყავს ქვეყანას, რატო არის დეფიციტი სიმართლის შიმშილის ქვეყანაში? რატო არ გამოდიან შესახებ, რაც რეალურად კაცობრიობის ისტორიის მანძილზე აქამდე წარსულში ყოფილა და დღესაც არის. ვერ ლაპარაკებიან ამის შესახებ. ტაბუირებული თემა არის. ამაზე გადაწყვეტილებებს იღებს სახელმწიფო უშიშროების სამსახური. ამას დაგაფიქსირებენ საქართველოში. ეგრევე აღმოჩნდება მიუღებელ ჯგუფთა სიაში და ჩაერთვება უზარმაზარი რეპრესია შენს წინააღმდეგ. და ბევრი არის, რას ლაპარაკო, მარტო ლაპარაკო, ერთი გამოდი და ილაპარაკე. ხო გაქვს შენ ამის უნარი, ხო გაქვს შენ ამის შესაძლებლობა. დღეს ახლა ყველაზე მძიმე არის საზოგადოების ცნობიერებისა და ღირებულებების მოსპობის უმთავრესი ყველაფრის პოლიტიზირება. სპორტსმენია, აა ის არ არის საზოგადო და სახელმწიფო და საერო, არა, ის არის ქართული ოცნების. მე რაც მოძრაობა მოვა, მე გახდება ნაცმოძრაობის. გული მტკივა, აი როგორ მტკივა, იცი გული? წარმატება იძახიან და რა თმინდა მე ისეთი წარმატება, რომელიც ხალხისთვის არ არის და ერისთვის არ არის. რა თმინდა მე ის წარმატება, რომელიც ნებისმიერ სპორტსმენს მოაქვს კონკრეტული პოლიტიკური პარტიისთვის, რომლისთვისაც საქართველო დაეარც ყოფილა თუ ის არ იქნება ხელისუფლებაში. უყურებ ახლა ამ ტალახაძის დამოკიდებულებას. უყურებ ამ ახალგაზრდა ბიჭი რო არის ურჯერ გახდა კიდე ჩემპიონი იმის დამოკიდებულებას. დაცვლად იმისა, რომ საზოგადოების აქეთ უდგას ესა გომელაური ხელი ხელგადახმოვილი, აქეთ უდგას ის ლილუაშვილი უშიშროების და შინაგან საქმეთა მინისტრი. ერთი უციგნური, მეორე უციგნური. თვითონაც უციგნული და უღირსებული.
თუ იმას ღირსება რო კონდეს ასეთ რაღაცას არ იკადრებდა. დასცინი ხარ იმ ალსდას და ამას არც ერთი ხელისუფლების წარმომადგენელი არ დაუშვებდა ესეთ რაღაცას რა. თუნდაც იმ ცუდ და იმ აყრულებულ საბჭოთა კავშირში რა. და იმას არც ერთი სპორტსმენი არ გააკეთებდა. იმიტომ რომ არსებობდა სახელმწიფოებრივი ხედვა. რაღაცა ბალანსისა თუ არა, დისბალანსი იყო ყველგან. მაგრამ მართლობის ფორმა იყო ძალიან კაფიოდ დეკლარირებული. თუ არა, მე რომანტიზაცია ნამდვილად არ მაქვს იმაზე, როდესაც სახელმწიფო არ გქონდა. მაგრამ დღეს თუ გვაქვს სახელმწიფო, რატო ვართ იმაზე უარეს მდგომარეობაში, ვიდრე მაშინ, როდესაც სახელმწიფო არ გქონდა? ეს ხო ლოგიკური შეკითხვაა. რატო ვერ მოახერხეთ ჩამოყალიბება, განვითარება, გაზრდა ცნობიერებითად, სამოქალაქოდ და ასე შემდეგ? არ ვიცი, შემოკარგებო. აი, ნებისმიერი თქვენგანის გადასაწყვეტი იყოს ყველაფერი. და ყველაზე მეტად ახლა აქედან თუ ვინმე მომისმენს, რა თქმა უნდა, რა. ძალიან დაიძრა საკითხი უძახიან ახლა ამ წინასაარჩევნოდ უსაბუთო ემიგრანტებს, რომ ძალიან ეს პროპაგანდონური ზუსტად კარგი სიტყვა სისტემა, რომ ემოციურ ფონზე მიდის თამაში და აუ იცით რა ქენით, დარეგისტრირდით საქართველოს საელჩოებში და მიდით და ხმა მიეცით. და რა თქმა უნდა, კაცი რომელიც წამოსულია აქ რა და იძულებული გახდა აქ წამოსულიყო, თქვენ რა გონიათ, ეხა ეს 2.800.000 კაცი ქართულ ოცნებას მიცემს, იქ რომ მივიდეს, ხმა ყველა გამწარებული თქვენი დედა ზოგონ თქვენ შეიცვალოთ, აი ესეთი განწყობით და მიდის და ამ დროს ქართულ ოცნებას თუ არ აძლევს, ხმას ისეთ ძალას აძლევს, ხმა რომელიც ქართული ოცნების ტრაქში ცხოვრობს რა. ზუსტად. და იმას გონია ამით რამე შეცვალა. და აი ამაზე ხდება პედალირება, რომ ოღონდ მიდით. არსადაც არ მიხვიდეთ თქვენ გაჭირვებულები რა, იმიგრანტები ვინც ახართ, მე ვიცი ემიგრაციის ცხოვრება რა არის. და მის მითუმეტეს ვიცი უსაბუთო ემიგრანტის ცხოვრება რა არის უცხოეთში. მე განსხვავებით ეგრეთ წოდებული მომწოდებლებისა, მე გამივლია ყველა სახის ცხოვრება. კი, მე დღეს არ მაქვს იმის პრობლემა აქ უსაბუთოდ ვიცხოვრო, იმიტომ რომ ჩემზე გამოცხადებულია პოლიტიკური მფარველობა, მაგრამ ხო იყო პერიოდი, რომ მე გავიარე ეს ყველაფერი რა. როგორც კი ნებისმიერი თქვენგანი ქართველი დაფიქსირდება საქართველოს საელჩოში, არა აქ ამას მნიშვნელობა. იქნება ეს გერმანიის ტერიტორია, იქნება ეს იტალიის ტერიტორია, იქნება ეს ბელგიის ტერიტორია თუ ასე შემდეგ. თავისი პირადობის მოწმობით გააკეთებს იდენტიფიცირებას და მოითხოვს ხმისმიცემის უფლებას, ის ეგრევეა საქართველოს უშიშროების კონტროლის ქვეშ. და არავინ არ დაგაჯეროთ, რადგან იტალიაში, ბელგიაში ან სხვა ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში იმყოფება საქართველოს საელჩო, თქვენი ხმა იქნება პარულ. ესეთი რაღაცა წარმოუდგენელი. ქართული ოცნება და წესის დაცვა, მითუმეტეს საარჩევნო წესის დაცვა, რომელიც ეგზისტენციალურია მისი ყოფისთვის. თქვენზე თუ ვერ იძიებენ შურს და თუ ვერ მოკვლებიან თქვენ ნათესავებს, ხომ იწვდებიან საქართველოში? ამიტომ ჯერ ერთი არ მიიღოთ მაგაში მონაწილეობა. მაგას უთქვენოდ გადაწყვეტენ იქ ხელისუფლებაში ვინიჯდეს პირდაპირ გეუბნებ. თქვენ შეგიძლიათ გადაწყვეტოთ მხოლოდ მაშინ, როდესაც საქართველოში იქნებით, გამოხვათ ქუჩაში და გააკეთეთ რევოლუციას. ეს კი თქვენზე იქნება დამოკიდებული. მაგრამ წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მარტო თქვენს პრობლემებს შეუქმნით თავს და ბევრს უყურებ რა, გამოდის აქედან და ეს როგორ განცხადებებს აკეთებს. აი, ბევრი ქართველი, რომელიც ფრანგობს, რომელიც იტალიელია, რომელიც ეს არის, რომელიც ის არის, აი თქვენ ვერ ასოდეს, ვერ გაფრანგდებით, ვერ იტალიელდებით, ვერ გაგერმანელდებით. შედედა არღლიანო, ვინ ცდილობს ამას? ქართველი რო დაურჩენილიყავი ქართველად, იმიტომ გავხდი იძულებული დღეს მე აქ უყოფილიყავი. თორე ჩემ ქვეყანაში ტრაკის მიმცემობას
სხვის ქვეყანაში ღირსების შენარჩუნება ვარჩიე, როგორც ყოფილა ჩვენი ქვეყნის ისტორიული ყოფათა მანძილზე ეს ყველაფერი. Და ზოგი სხვის ქვეყანაში უფრო არ კარგავს ღირსებას ვიდრე საკუთარში. Თუ როგორ იწონება ეს ღირსება, ამაზე რო დავიწყო ლაპარაკი, შეიძლება იქ აღმოჩნდეს, სადაც შენი ნარატივით მიგვაქანებ. არ მინდა ახლა ამ ყველაფერზე ვილაპარაკო. Რა უნდა ამ ემიგრანტებთან? Ჯერ ერთი მთელი საქართველოს შემოსავალი არის ემიგრაციული, ეგრეთ წოდებული ტრანზაქციები. მაგითი ცხოვრობს დღეს საქართველოს ხელისუფლება. მეორე ადამიანის გრძნობებზე თამაშობენ, რომლებსაც საფლავი ენატრება, საკუთარ ნათესავს ვერ უღალატა, შვილს ვერ უღალატა, ძალიან ბევრი მომენტია რა. და იმ დონეზე გაირყვნა საქართველოს ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული პროგრამებიც კი შემოიღო თავისი პროპაგანდონებით, ბაბი კირკიტაძეებით, ანრი ჯოხაძეებით, რომ აი იტალიაში ხარ და ქალი ხარ და ვერ მოდი ხარ. Мере ра Андри Чамова тракс гааканავებს და გაგარტობს. აი ეს არის ტრაგედია. აი ეს აქტ გეგმა. ეს აქტ პროექტი რითიც არის დაკავებული საქართველოს ხელისუფლება. უკაცრავად. აი ამითი არის დაკავებული საქართველოს ხელისუფლება. და ამას გთავაზობენ თქვენ ნაცვლად იმისა თქვენ რომ გახდეთ საქართველოსში რეალურად მაცხოვრებელი ადამიანები. მაგრამ იმას ვერ ფიქრობენ რომ ემიგრაციაში წამოსულ ადამიანს აქვს თავისი რესურსი. ფიზიკური რესურსი რომ გონებრივად ეს ხალხი იმდენად გადაღლილი და განადგურებულია, ძალიან რთულია. ამ ცნობიერებით მაგათ ქართული სახელმწიფოსთვის რეალიზირებული ადამიანები დაარქვა. ანუ ისინი რეალიზებენ, მაგრამ სხვა სახელმწიფოებისთვის. სხვა სახელმწიფოებში ქმნიან დოგმას, სხვა სახელმწიფოებს აშენებენ, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებას არ უნდა ეს. ძალიან მიჭირს სხვადასხვა თემაზე ლაპარაკი. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩემ თვალწინ ბევრი მომენტი ხდება ისეთი. და ძალიან ძიმია ჩემთვის კონკრეტულ ისტორიებს შევეხო, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი გარდაიცვალა ქვეყანაში, თუნდაც ჯანმრთელობის პირობებით, თუნდაც სოციალური პირობებით. ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც უბრალოდ თავს უშველა იმიტომ, რომ შიმშილის პრობლემები ჰქონდა. მე დაყრილი ქუჩაში ქართული ბავშვები მინახე. მინახია, მაგრამ იმედით, რომ ხვალინდელი დღე ისეთი არ ექნებოდათ, როგორიც საქართველოში. საქართველოს ხელისუფლება სრულ ფუფუნებაში და გამცხრომაში ბუდავს. ყველას თხოვ ეს არხი გამოიწეროს და შემომიერთდეს არ. მაყურებლად, რადგან მე ვედავაქენან სიმართლის საუბარს. €2,000,000 მარტო საგარეო საქმეთა სამინისტროს დახარჯული აქვს ალაფურშეტებში. რამდენი უპატრონო ბავშვთა თავშესაფარი გაკეთდებოდა. რამდენი სწორი პროგრამით მართი აღზრდის სისტემა შეიქმნებოდა. და სწორად აღზრდილი ბავშვები როგორ გამოადგებოდნენ ჩვენი ქვეყნის მშენებლობას. მათი სწორი პროფესიების მიცემის შემთხვევაში, მათი შრომითი კოეფიციენტის გამოყენების შემთხვევაში, როდესაც ისინი შევიდოდნენ სამოქალაქო სტატუსში. ძალიან მიჭირს ყველა თემის ახსნა და ასე ყველა თემაზე საუბარი, მაგრამ ეს იმდენად არის მოქცეული ერთ ქვაბში და იმდენად ერთ ქვაბში ვიხარშებით ჩვენ ყველა. მე არა მაქვს უფლება.
ამ ყველაფერს არ დავარქვა თავისი სახელი. მე მაინც ვიტოვებ იმედს. და მე უნდა დავიტოვო ეს იმედი, რომ საქართველოში მოსახლეობა ერთხელ და საბოლოოდ აგრეთ უკვიან აუცილებლად მოხდეს სოციალურ რევოლუციას. ხალხი არ გახდება მორჩილი და დამორჩილებელი აპოლოგებს. გამოიწერეთ ჩემი არხი, შემომიერთდით და იყავით კავშირზე. ისევ შევხვდებით ერთმანეთს.